დილა მშვიდობისა ჩემო საყვარელო ხალხო, როგორ ხართ, მოგვიმენატრით და მოგენატრით ალბათ თქვენც. ესე იგი მე აქ ყველას დავპატიჟებ და ალბათ უკვე სურათიც მოგგაწვდით ინფორმაციას თუ რაზე იქნება დღეს საუბარი. დღეს საუბარი იქნება იმ საკითხზე, რომელიც დაანონსდა ქართველი ერის მიერ, რომ 21-დან 23 მარტამდე ვზეიმობთ ჩვენ ჯვარზე, ჯვრის მონასტერზე, მცხეთაში ქართველი ერის გაერთიანებას. მიუხედავად იმისა, რომ ვიცით, რომ ქართველი ერი გაერთიანებულია და ამას ბევრი ლაპარაკი არ უნდა, მინდა შეგახსენოთ, რომ ქართველი ერი დღეს ცოტა ერთმანეთს დაუპირისპირდა. ამიტომ ეს რომ არ მოხდეს, ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ ქართველი ერის გაერთიანებას კიდევ ერთხელ და კიდევ.